მოღვაწეობის შესახებ. საინფორმაციო პროგრამა მთავარის სპეციალური გამოშვება პირდაპირ ეთერში მუშაობას სტუმართან ერთად აგრძელებს. როგორ აპირებენ ქვეყანაში არსებული მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის შეცვლას პარლამენტში უმრავლესობით მოსვლის შემთხვევაში და რით განსხვავდება სოციალ-დემოკრატების წინასაარჩევნო სტრატეგია სხვა დანარჩენი პარტიებისგან? აღნიშნულ კითხვებზე პარტია სოციალ-დემოკრატები საქართველოს განვითარებისთვის პარტიის პოლიტსაბჭოს წევრი, სამართლის დოქტორი პროფესორი დავით ლობჟანიძე პასუხობს. მოგესალმებით, ბატონო დავით. Madloba rom moqzandis studiyash da moqzebnet dro. Madlobt Tamar, madloba pirikit studiyashi moqzebisatvis. Batno David, dges 2 oktyobria, 29 dge darcha archevnebamde, rogor da ravitarebashi midis tveni partiis tsina saarchevno mdgomareoba da samzadisi da partiis samokmadeo gegmis prezentatsia kkhondat da partiis gegmebsa da dziritat mimartulebebse tu sheileba rom visaubrot sul gvak saubristvis gankutnili 20 tsuti. Didi samunebit. კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისათვის. მოგეხსენებათ დღეს შექმნილი მდგომარეობა, პანდემია ახსენეთ და ჩვენ რა თქმა უნდა აი მოცემულობიდან გამომდინარე მოქმედებთ. შევამცირეთ ჩვენ შეხვედრებზე დამსწრებ პირთა რაოდენობა, მაგრამ სამაგეროდ გავზარდეთ შეხვედრათა რიცხვი. საჩემო კამპანია მიმდინარეობს ჩვენს მიერ დასახული გეგმის მიხედვით. ჩვენ ვართ აქტიურები, ჩვენ ვართ ყველგან, მათ შორის ქუთაისში, მათ შორის იმერეთში. ჩვენ ქუთაისში გვაქვს ცენტრალური ოფისი, რეგიონალური, რომელიც მდებარეობს თამარ მეფის ქუჩა ნომერ 10-ში და სარგებლობ შემთხვევით და მინდა ჩვენს გულშემატკივრებს, ხარდამჭერებს უთხრა, რომ ოფისი მუშაობს ლამის 24 საათის განმავლობაში და ნებისმიერ დროს ჩვენ დიდი ინტერესით ველოდებით თითოეული თქვენთანგანის ჩვენთან მოსვლას და თქვენთან ერთად საჭირო და საკითხებზე მსჯელობას. ძირითადი მიმართულებები ბატონო დავით, თქვენი პარტიის გეგმის. დიახ, მოგახსენებათ, ჩვენს ძირითად მიმართულებას თავად განსაზღვრავს საზოგადოების ძირითადი ინტერესები და ის მთავარი პრობლემები, რომელიც დღეს ჩვენი საზოგადოების წინაშე დგას. ყველა კვლევა აჩვენებს, რომ ნუ პრობლემა უამრავია, ახლა მე ამას არ ჩამოვთვლი, მაგრამ ყველა კვლევა აჩვენებს, რომ უმთავრესი პრობლემა ჩვენი საზოგადოების ეს გახლავთ უმუშევრობა და სიღარიბე. და ჩვენი ძირითადი მიმართულება ეს გახლავთ სწორედ ეკონომიკა, რომ ეკონომიკის განვითარების გარეშე ჩვენ ამ პრობლემებს ვერ დავძლევთ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც ჩვენ აქტიურად მუშაობთ და გვაქვს შესაბამისი მსჯელობა ამ საკითხებთან დაკავშირებით და ჩვენ კარგად გვაქვს გააზრებული ეს, როგორ უნდა გააკეთოს სახელმწიფო. ბატონო დავით, თქვენი პარტიის ლიდერი აცხადებს, რომ სხვა პარტიებისაგან განსხვავებულები ხართ და წინასაარჩევნო სტრატეგიაც გაქვთ განსხვავებული. აი, რით გამოირჩევით სხვა პარტიებისგან? რაში მდგომარეობს ეს განსხვავება? განსხვავება სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ საზოგადოებას ვთავაზობთ არჩევანს, არა მხოლოდ ამა თუ იმ პარტია შორის, არჩევანს არა მხოლოდ ამა თუ იმ პიროვნება შორის, არამედ საზოგადოებას ვთავაზობთ არჩევანს, რომ შევცვალოთ არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა, შევცვალოთ არასწორი მართვის სისტემა სხვა სისტემით და ეს გახლავთ სწორედ სოციალ-დემოკრატიული სისტემა. აი, ეს არის ჩვენი განსხვავებულობა და ამაზე მე შემიძლია ცლად ვისაუბრო რამდენი დროს ის საშუალებაც თქვენ შეგიძლიათ მე დამითმოთ. მაჟორიტარობის კანდიდატები თუ წარადგინა თქვენმა პარტიამ და თუ არ წარადგინეთ, რატომ არ წარადგინეთ? ამას თავისი მიზეზები გააჩნია. კონკრეტულ საკითხამდე მინდა ზოგადადაც შევეხო იმას, რომ ჩვენ თავიდანვე სოციალ-დემოკრატები ვიყავით მომხრე 2020 წელში საპარლამენტო არჩევნების პროპორციული წესით ჩატარებისა და ბოლომდე ვიყავით პრინციპული დამცველი აი ამ პოზიციების, მაგრამ მივიღეთ ის რეალობა, რაც გვაქვს და კარგად მოგეხსენებათ, ეს არის 120 დეპუტატი პროპორციული სიით და 30 დეპუტატობის კანდიდატი მაჟორიტარი სისტემის პრინციპით. ჩვენ არ წარვადგინეთ, ნუ ამას დიდი ხნის მსჯელობა უსწრებდა წინ, ჩვენ საუბრობდით არამხოლოდ პოლიტსაბჭოში, არამხოლოდ პარტიის წევრებთან, უფრო მეტიც ჩვენ ამაზე ვიმსჯელეთ ჩვენს მხარდამჭერებთან და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არ წარვადგინოთ ამ ეტაპზე და საერთოდაც მომავალი არჩევნები თქვენ მოგეხსენებათ 2024 წელი და შემდეგ ეს ჩატარდება მხოლოდ პროპორციული სისტემით და ჩვენ აქედანვე გვინდა, რომ აი ამ სისტემით შევთავაზოთ ჩვენი თავი, ჩვენი პროგრამა საზოგადოებას და არ დავხარჯოთ რესურსი მაჟორიტარ კანდიდატთა
საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას და მთელი ჩვენი პოტენციალი მიუძღვნათ პროპორციული სიით მაქსიმალურად ხმების აღებას. ესე იგი, ბატონო დავით, თქვენ რა შეიძლება მეტი ხმით და რაოდენობით გნებავთ თქვენს პარტიას შესვლას პარლამენტში და გამარჯვების შემთხვევაში ვისთან აპირებთ თანამშრომლობას, რომელ პოლიტიკურ ძალასთან? ამას განსაზღვრავს თავად არჩევნები. გაგიმარტავთ, რომ ჩვენ ვაპირებთ თანამშრომლობას ყველა ჯანსაღ პოლიტიკურ ძალასთან, რომელიც პარლამენტში აღმოჩნდება. ჩვენ განსაკუთრებული ინტერესი გვექნება თანამშრომლობის იმ ძალასთან, რომელსაც ყველაზე ბევრ მანდატს მიანიჭებს საზოგადოება და ანუ ხალხის რჩეულებთან აპირებთ თანამშრომლობას. დიახ, ესე იგი, ხალხის რჩეულები იქნებიან, ისინი რომელიც იქნებიან პარლამენტში მოხვედრილნი, ყველა ჯანსაღ ხასუსთან, ყველა ჯანსაღ ძალასთან ვითანამშრომლებთ. განსაკუთრებული ინტერესი გვექნება იმ ძალასთან თანამშრომლობის, რომელსაც ყველაზე მეტი მანდატი იქნება და თუ ვინ იქნება ეს ძალები, ამას თავად საზოგადოების არჩევანი განსაზღვრავს და ეს 31 ოქტომბერს გამოჩნდება, მაგრამ აქედანვე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ აქედანვე ვიცით ვისთან არ ვითანამშრომლებთ. ვისთან არ ვითანამშრომლებთ? ეს იქნება ყოფილი ხელისუფლება და მასთან დაკავშირებული პოლიტიკური პარტიები და ძალები. ბატონო დავით, თქვენს პარტიას იმერეთსა და ქუთაისთან დაკავშირებით რა ხედვები აქვს და რა ფუნქცია შეიძლება იტვირთოს ამ უკვე ფუნქცია დაკარგულმა ქალაქმა? ეს სამწუხარო რეალობაა, რასაც თქვენ ბრძანებთ, რომ ქალაქს აქვს დაკარგული ფუნქცია და ეს ფუნქციის დაკარგვა არ გამომდინარეობს მხოლოდ ქუთაისთან დაკავშირებულ საკითხებზე. ეს არის საერთო სახელმწიფოებრივი საკითხი და ჩვენ ქუთაისს ვიხილავთ არა ცალკე აღებულ ქალაქს, თუნდაც უაღრესად მნიშვნელოვან ქალაქს ჩვენი ქვეყნისას, არამედ ეს ამას ჩვენ ხედავთ ქვეყნის განვითარების ჭრილში. და მე ვიცი, რომ დღეს ქალაქის გულშემატკივარნი, ჩვენი თანაქალაქელები ამას ძალიან მტკივნეულად განიცდიან და ვეძებთ ახლა ჩვენ დღეს გამოსავალს, თქვენ კარგად ახსენეთ ფუნქცია და ეს ამ ფუნქციას ვეძებთ ჩვენ გარკვეულ სიმბოლოებში. ეს იქნება საუნივერსიტეტო ქალაქი, ეს იქნება საპარლამენტო ქალაქი, ეს იქნება რაღაც ხელოვნების ცენტრი, კულტურის რაღაც ღერძი თუ ასე შემდეგ და ჩვენ მიგვაჩნია ასეთი რამ და პირადად ჩემი დამოკიდებულებაა, როგორც ქუთაისელის მე ქალაქი კიდევ უფრო მეტი მინდა ამ ქალაქისთვის და მინდა აღნიშნო, რომ ყველა ფუნქციას, რაც მე ჩამოვთვალე და თუ კიდე შეიძლება რამე ფუნქციის მოფიქრება, მე ღმართვა დარწმუნებული, რომ ამ ფუნქციას ქალაქი ღირსეულად ატარებს და არათუ მაგალითად საქართველოს პარლამენტი, აი ევრო პარლამენტიც კი რო იყოს ქუთაისში, ესეც ამ ქალაქისთვის იქნება ისეთი, რომ ქალაქი ამას ძალიან ღირსეულად გაუძღვება ამ საკითხს. მაგრამ ჩვენ სოციალ-დემოკრატები ვანდობთ ერთ რამეს: თუ ქვეყნის ეკონომიკა არ განვითარდა, თუ საქართველოში არ იქნა დაძლეული სიღარიბე და ეს ერთიანი ცენტრალიზებული წესით სახელმწიფოში არ დაიწყო ამ საკითხების მოგვარება, რაიმე სიმბოლური ფუნქცია ქალაქისთვის დამერწმუნეთ, რომ გამოსავალი არ არის. მე ვეთანხმები და მხარს უჭერ ყველა პროექტს, რაც ჩვენი ქალაქის და ქუთაისის განვითარებასთან იქნება დაკავშირებული. ბატონო დავით, თქვენი პარტია ძალიან ხშირად აპელირებს ერიკ რეინერტის წიგნზე, რატომ გამდირდნენ დიდარი ქვეყნები და რატომ რჩებიან ღარიბი ქვეყნები ღარიბებად. აი, როგორ აპირებთ, თუნდაც ამ წიგნიდან გამომდინარე, ამ წიგნის დახმარებით თუ ასე შემდეგ, ქვეყნის მდგომარეობის შეცვლას? თქვენგან დასახელებული ავტორი და წიგნიც, ეს არის უაღრესად საინტერესო ნაშრომი, სადაც შეგვიძლია ჩვენ გავეცნოთ ის მსოფლიო პრაქტიკა ამ უახლეს ისტორიაში, ეს პოლიტიკურ, ეკონომიკურ ისტორიაში ჩვენი არამხოლოდ ეს მხოლოდ ჩვენ ქვეყანას არ ეხება ეს საკითხები, ეს ეხება ზოგადად სახელმწიფოებს და მათი განვითარების სტრატეგია რა იყო და ამ სტრატეგიაში ჩვენ შეგვიძლია ამოვიკითხოთ ის, რაც საქართველოსთვის იქნება გამოსავალი და რა არის ეს სტრატეგია. მარტივ ფორმულირებებს ვიტყვი, ახლა მე ძალიან ხანგრძლივად ამაზე არ ვისაუბრებ. ეს არის ის, რომ ჩვენ თუ გვინდა ამოვიდეთ გაჭირვებიდან, ჩვენ თუ გვინდა დავძლიოთ სიღარიბე, ამას აუცილებლად ჭირდება ეკონომიკის განვითარება. ეკონომიკა ვერ განვითარდება სტრატეგიულად ინდუსტრიალიზაციის პოლიტიკის გარეშე და ამ პოლიტიკას მხოლოდ ბიზნესი ვერ გაუძღვება და ვერ ჩამოყალიბებს. აქ არის საჭირო სახელმწიფოს აქტიური ჩართულობა და პასუხისმგებლობის გაზრდა ეკონომიკის დარგების განვითარებაში. აი, ეს არის ის გამოსავალი, რასაც ჩვენ გვინდა შევთავაზოთ საზოგადოებას და ამაზე ძალიან აქტიურად მუშაობთ და მომავალ პარლამენტში ჩვენ ამ საკითხზე ვიქნებით ძალიან პრინციპულები და უაღრესად აქტიურები.
კეთილი. ბატონო დავით, თქვენი პარტია სხვა პარტიებისაგან განსხვავებით ძალიან ხშირად საუბრო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დახმარების პროგრამაზე. რა პროგრამაზეა საუბარი? ან რა და როგორი ფორმით შეუწყობთ ხელს ამ ადამიანების ცხოვრების გამარტივებაში? ეს ძალიან მტკივნეული და სენსიტიური საკითხია ჩვენი საზოგადოების გარკვეული ნაწილი და ეს ადამიანები არ არიან ცოტანი, თუმცა რაოდენობას აქ მნიშვნელობა არ აქვს. Და მინდა გითხრათ, რომ მეც პირადად აი თემატურ შეხვედრებზე, როგორც ინდივიდუალურად, ასევე თემატურ შეხვედრებზე მე ხვდები ამ ადამიანებს, ვისმენ მათგან იმ გულის ტკივილს, რა მდგომარეობაც დღეს არის ჩვენ ქვეყანაში მათთან მიმართებაში და ვისმენ მათ მოსაზრებებს და შემიძლია გითხრათ, რომ ესენი არიან უაღრესად ღირსეული ადამიანები, ესენი არიან უაღრესად ადეკვატური ადამიანები და ისინი სახელმწიფოსგან და საზოგადოებისაგან ისინი არ ითხოვენ მოწყალებას, ეს ადამიანები ითხოვენ მხოლოდ ერთადერთ რამეს, რომ შეიქმნას პირობები იმისა, რომ მათ იშრომონ და იცხოვრონ და მიეცეთ მათ ამის საშუალება, რომ თავიანთი პოტენციალი გამოიყენონ საკუთარი თავის და საზოგადოების სასარგებლოდ. აი ეს არის ჩვენი მიდგომაც, რომ სახელმწიფომ უნდა მიიღოს შესაბამისი ზომები და ეს მთელი პაკეტია ამ ზომებისა. გარკვეული ნაბიჯები, ახლა მე არ მინდა თქვა, რომ ამ კუთხით არაფერი გაკეთდა, გადაიდგა დღევანდელი ხელისუფლების მიერ, მაგრამ ამას მეტი სისტემატიზაცია ჭირდება და მეტი დაჩქარებული ტემპები. დრო არცეთ საკითხში არ ითმენს და არც ამ საკითხში ჩვენ ბევრი თუ არ აღვაქვს. ბატონო დავით, პანდემია და არჩევნები, მომატებული შემთხვევები, გაზრდილი სიკვდილიანობა, თქვენის აზრით, როგორ და რა ვითარებაში ჩატარდება ამ ფონზე 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები? კიდევ უფრო მეტად ხო არ გაიზრდება არჩევნების შემდეგ COVID ინფიცირების შემთხვევები? მოგეხსენებათ, რომ ეს ძალიან რთული მდგომარეობა არის ზოგადად მსოფლიოში, ეს ახალი თავსატეხი გაუჩნდა კაცობრიობას. დღევანდელი მდგომარეობის მონაცემებით, სადღაც 35 მილიონს მიუახლოვდა უკვე ინფიცირებულთა რიცხვი, მილიონს გადააჭარბა გარდაცვლილთა რაოდენობა. საქართველოშიც ჩვენ უკვე აღარ აგვაქვს ისეთი ციფრები, რომლითაც ადრე თავს ვიწონებდით და მიმაჩნია, რომ აქედან პირველ რიგში ვთქვა, რაც შეგვიძლია ჩვენ საზოგადოებამ გავაკეთოთ, არის ის, რომ მაქსიმალურად უნდა ვიყოთ მეგობრებო ფრთხილები, დავიცვათ ყველა ის წესები, რაც უკვე ჩამოყალიბდა COVID-დან მიმართებაში პრევენციის ფორმატი, რაც გახლავთ და რაც შეეხება არჩევნებს, ჩვენ არჩევნები უკვე რამდენიმე დღე გვაშორებს არჩევნებს, ეს არ არის დიდი დრო, მე იმედი მაქვს იმისა, რომ COVID ინფექცია ესეთი სწრაფი ტემპებით, როგორც თქვა ციფრები დღესაც იყო, ასე იმედი მაქვს, რომ არ გააგრძელებს გავრცელებას და შეძლების დაგვარად, თუ არჩევნები ჩატარებადია და მივდივართ იქეთკენ, არჩევნები უნდა ჩატარდეს მაქსიმალური სიფრთხილით, უნდა ვიყოთ არჩევნებამდეც, არჩევნების დღესაც და არჩევნების შემდგომაც და მე იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება მიიღებს ზომებს, რომ არჩევნებზე იქნება დამატებითი წესები შემოღებული. კი, ეს გაკეთდა, ეს განცხადებაც ესკოს მიერ, რომ ყველანაირად იქნება წესები დაცული. საზოგადოებაში გაჩნდა შეკითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ ზოგიერთი ადამიანი სტაციონარში გადის მკურნალობას, ზოგიერთი კარანტინშია და ამ ადამიანებს ხმის მიცემის უფლება არ აქვთ ჩამორთმეული და ამ მდგომარეობიდან გამომდინარე იზრდება გადასატანი ყუთების რაოდენობა და ამ დროს რამდენად იქნება დაცული ხმის მიცემის უსაფრთხოება და გამჭვირვალობა და ასე შემდეგ. რისკები ხომ არ გაიზრდება? რისკი ყოველთვის იზრდება, როდესაც რაღაც დამატებითი ზომები, სტანდარტული სიტუაციიდან როდესაც გამოდიხარ და რაღაც არასტანდარტულ ზომების მიღებასთან გაქვს საქმე და მატულობს ამ ზომათა რაოდენობა, რა თქმა უნდა, რისკებიც იზრდება, მაგრამ მე მინდა იმედი გამოვთქვა და პირველ რიგში მე მინდა მოუწოდო ხელისუფლებას, რომ ეს არჩევნები არის ძალიან პრინციპული არჩევნები, ეს არის გარდამტეხი პერიოდი ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში და ეს არის აუცილებელი, აი ყველა მინდა ამასკენ მოუწოდო მონაწილეს ამ არჩევნებში ყველა პარტიას, განსაკუთრებით ხელისუფლებას, რომ ამ არჩევნების ლეგიტიმაცია არის უაღრესად მნიშვნელოვანი ჩვენი პოლიტიკური ცხოვრების გაგრძელებისა, უკეთესობისაკენ და სახელმწიფოს განვითარებისაკენ. ამიტომ ყველამ, მათ შორის ხელისუფლებამ, განსაკუთრებით უნდა მიიღოს ზომები, რომ აი ასეთი კითხვები არ დაისვას და თუ რაიმე კითხვა იქნება, ამაზე უნდა იყოს კომპეტენტური პასუხი.
პასუხი და მე ამის იმედი მაქვს. გუშინ ქუთაისში ჩატარდა აქცია, სადაც გამოვიდნენ მოთხოვნით იმასთან დაკავშირებით, რომ პარლამენტი უნდა იყოს ჭრელი, ანუ მრავალპარტიული. თქვენ პირადად მრავალპარტიული პარლამენტი გინდათ თუ? მრავალპარტიული პარლამენტი ეს დღევანდელი პოლიტიკის რეალობაა და ამას საზოგადოებაც წყვეტს, რამდენად მრავალპარტიული იქნება ეს საზოგადოების გადასაწყვეტია. მე პირადად მივესალმები, ეს არის პარტიათა მრავალფეროვნებას, ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ ეს ახლა მნიშვნელოვანია და შემდეგ პოლიტიკური ცხოვრების განვითარება განაპირობებს იმას, რომ მე მაქვს იმედი, რომ ჩამოყალიბდება შესაბამისი პოლიტიკური კულტურა საზოგადოებისა და პოლიტიკური პარტიებისა, რომ აი ასეთი პარტიათა სიმრავლე ეს არ ნიშნავს პოლიტიკურ იდეათა სიმრავლეს. სამწუხაროდ საქართველოში კიდევ ერთხელ ვიტყვი, პარტიათა სიმრავლე პოლიტიკურ იდეათა სიმრავლეს არ ნიშნავს და მე უფრო პოლიტიკურ იდეათა სიმრავლეს ვემხრობი, ვიდრე მხოლოდ პარტიათა სიმრავლეს. მაგრამ პარლამენტის მრავალპარტიულობას მე პირადად და სოციალ-დემოკრატები უჭერთ მხარს. ბატონო დავით, ბოლოს კიდევ ერთი შეკითხვა, რა მოლოდინი გაქვთ 2020 წლის არჩევნების და თქვენი აზრით რამდენად მშვიდად ჩატარდება, იქნება თუ არა დაძაბულობა, გახდება თუ არა მეორე ტურის აუცილებლობა? ესე იგი, ამ არჩევნების მშვიდობიანად ჩატარება, ისე როგორც ყველა პროცესი ჩვენ ქვეყანაში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და განსაკუთრებით ამ არჩევნების და მიმეც გამოგვაქვს შედეგები მარნეულში, დაიძაბა სიტუაცია, ნესმის გვაქვს და ეს შეიძლება ითქვას, რომ წინასწარვე შეიძლება იყოს ცნობილი, სადაც ამას უნდა ველოდეთ ჩვენ საზოგადოება, იმიტომ რომ ეს არ არის ერთეული პრეცედენტები და აქედან გამომდინარე მეტი სიფრთხილეა საჭირო ხელისუფლებას ამაში განსაკუთრებულად ეკისრება, მეტი ესე იგი დაჭერილობა და მეტი მიღება ზომების წინასწარ, რომ ამ ესკალაციას არ ქონდეს ადგილი. ჩვენ გვინდა, რომ ეს არჩევნები ჩატარდეს მშვიდობიანად, სამართლიანად და საზოგადოების განწყობა აისახოს პარლამენტში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით მობრძანებისთვის, შეკითხვაზე პასუხის გაცემისთვის. წარმატებებს გისურვებთ თქვენ და თქვენს პარტიას და გემშვიდობებით მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ მთავარი შეკითხვის პარტია სოციალ-დემოკრატების საქართველოს განვითარებისათვის პოლიტსაბჭოს წევრი პროფესორი დავით ლობჟანიძე პასუხობდა. საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალური გამოშვების დასასრულს, ამინდის პროგნოზი მე კი ჟურნალისტი თამუნა გვილავა ორ შაბათამდე გემშვიდობებით, გვიყურეთ ყოველ დღე შაბათკვირის გარდა მეგატივის ეთერში 19 საათზე. სიახლეებს კი გაეცანით ჩვენს ვებგვერდზე negative.gr. ნახვამდის.